მოგესალმებით ანუნა, მადლობა მოწვევისათვის, შესაძლებლობისათვის, მივესალმები მაყურებელს. ხო, ენას ძვალი არა აქვს, ნათქვამია და მოქმედებენ პრინციპით ენას ძვალი არა აქვს, თუმცა საერთაშორისო სტანდარტი ყოფილა ეს სამართალში, სამართლებრივ ნორმებში არ გაგონილი, რა ვიცი, ყოველგვარი სისაძაგრე, რაც შეიძლება მოიფიქროს ადამიანმა და ადამიანის ტვინმა, რასაც ესენი აკეთებენ და სამართლო ქმედება, რომელიც ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ეს ამ რუსკოციანობის მმართველობა დარჩება ძალიან მძიმე ლაქად სამწუხაროდ და ესეთი ძალიან მძიმე და ცუდ სიტუაციაში უწევს ჩვენ თაობას და ზოგადად ცხოვრება გვიწევს, ვინაიდან კანონია, მაგრამ ამ კანონს სამართალთან არანაირი კავშირი არ აქვს. ფაშისტურ გერმანიაშიც იყო კანონები და მე მახსოვს, როდესაც ამასთან საკითხთან დაკავშირებით ამ შემთხვევაში და ზოგადად სხვა საკითხებთან დაკავშირებით არის მსჯელობა და ჩვენ გვახსოვს ყველას, ესენი იშველიებენ რომ კანონს არ ღვევენ თურმე და კანონის ამ შემთხვევაში მოთხოვნებია, მაგრამ კანონი არ არის ყოველთვის სამართლიანი და აბსოლუტურ შემთხვევაში და მით უმეტეს აი ამ ხელში ამ რუსეთის წარმომადგენლების ხელში როგორ შეიძლება კანონის სამართალთან ტოლობის ნიშანი დაისვას, ეს უბრალოდ წარმოუდგენელია, როდესაც ფაშისტური გერმანიის წარმომადგენლებს ასამართლებდნენ, ესენი სამართლზე საუბრობდნენ რომ ჩვენო კანონი აბა გითხარით რომელი კანონი დავარღვიეთო. ანუ კანონი შეიძლება და ყველაფერს მიანიჭო კანონის ძალა, აბსოლუტურად ყველაფერს და აი ჩვენ ხედავთ ახლა რასაც ანიჭებენ კანონის ძალას, წარმოუდგენელი სიგიჟე ხდება პოლიციელთა რაზმები, რომლებიც კრიმინალს უნდა იცავდნენ, კრიმინალს და საზოგადოებას უნდა იცავდნენ და პრევენციულ ღონისძიებებს უნდა ღებულობდნენ კრიმინალისგან დაცვისათვის, დაასდევენ ადამიანებს, ახალგაზრდებს და რისთვის ხალხო პირბადის გულისთვის და ატარებენ პირბადის ამოღებას და დალუქვას. ეს ვინმეს რო ეთქვა უბრალოდ სადმე, ნუ არის წარმოუდგენელი იქნებოდა 21 საუკუნეში, რომ მსგავსი რამ შეიძლება მოხდეს, რომ პირბადეების სტარების გამო ადამიანებს აჩერებენ, ოქმებს უწერენ, შემდეგ სასამართლოში გადაყავდა, აპატიმრებენ და ეს პირბადეები ნივთკიცებად ამოაქვს და დალუქული სახით სასამართლოში მიაქვთ, ხო? აი ესეთ უბედურებაში ცხოვრობს ეს ქვეყანა, მაგრამ ეს რისი მანიშნებელი და რისი ნიშანია? ეს მანიშნებელი და ნიშანია იმისა, რომ საქართველოს მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა იციან მათ, რომ არალეგიტიმურად ცნობს და მათ აქვთ არჩევნები მიტაცებული და არჩევნების შედეგად არიან, ამ მიტაცებული არჩევნების შედეგად არიან ხელისუფლებაში მოსულები და სხვა გზა არ დარჩენიათ. უბრალოდ ყველანაირ სიგიჟის, უკანონობის მწვერვალებს იპყრობენ ეს ადამიანები, ხო? 100%-ით გეუბნებით ადამიანის უფლებათა და ევროპულ სასამართლოში ამასთან დაკავშირებით დარღვევები დადგინდება ამ რუსული რეჟიმის მხრიდან ქმედებებიდან გამომდინარე, მაგრამ ჩვენ ხო აი ამ სიტუაციაში ვცხოვრობ და გვიწევს ცხოვრება რა. ადამიანები, რომლებიც საკუთარ მოქალაქეებს უწყობენ ტერორს. ადამიანები, რომლებიც ჟურნალისტებს უბრალოდ აპატიმრებენ და ჟურნალისტები ყავთ ციხეში გამოკეტილი, ხო? ვახო, ქეთა. შემდეგ ამბობენ, რომ ისინი ჟურნალისტები არ არიან. ზოგადად ეს რა ტენდენციაა, ლევან, ალბათ დააკვირდებოდი. ხო, ქალებთან ისინი ქალები არ არიან. რაღაც ჟურნალისტებზეა საუბარი, ისინი ჟურნალისტები არ არიან და საქართველოს მოქალაქეებს აი გეტყვით, ანუ მარტივად და მოდი ვთქვათ, საქართველოს ქართველების გარეშე არის რუსეთის იმპერიის და საერთოდ რუსების ოცნება, ხო? და ვიცით ეს უსლოვების და ასე შემდგომ მათი დოქტრინა, ხო? ჩვენ ვიცით, როდესაც ოღონდ ქვეყნიდან წადითო ივანიშვილი ამბობდა და ვიზების აღებაში დაგეხმარებითო და როდესაც ჩვენი პარტია საუბრობთ, რომ ეს არის მათი მთავარი მიზანი და ამ შემთხვევაში ამოცანა, მაგრამ მათი კარის ფილოსოფოსმა საზა შათერიშვილმა პირდაპირ გითხრა რა, ვინცო არ ეთანხმებაო ამ რუსული რეჟიმის პოზიციებსო და წავიდენო საქართველოსთან, წადით ქვეყნიდან დატოვეთ ქვეყანა. ამაზე მეტი ფაშიზმი შეიძლება იყოს რამე, ამაზე მეტი ფაშისტური გამონათქვამი და მოწოდება შეიძლება იყოს რამე დაგმოვინმე საერთოდ ხმა მოიღო ამ რუსული რეჟიმის წარმომადგენლებისგან. არა, იმიტომ რომ მათი მიზანი, უკვე გაცხადებული მიზანი ეს არის, რომ საქართველოს მოქალაქეებს, თავისუფალ ხალხს, თავისუფლად მოაზროვნე ადამიანებს აიძულონ, რომ დატოვონ ქვეყანა. და ეს ამას აკეთებდნენ და ამას აკეთებენ თავიდან ბოლომდე, ხო? და როდესაც საუბრობენ, რომ ახლა ის ჟურნალისტი არა, საქართველოს მოქალაქეებს ეუბნებიან, აბსოლუტურ უმრავლესობას თქვენ არაფერი არ ახართო. საერთოდ, როდესაც მათ არჩევანს აყალბებენ და შემდგომ მიდგა, რა ვიცი, პარტიის გაუქმებებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აკრძალვებზე საუბარი, ხო? ისინი საქართველოს მოქალაქეებს ეუბნებიან, ყველას ეუბნებიან ამას. ყველას აბსოლუტურად.
და აი ჩემი შენ გითხრა არის პრინციპით და გამოჩემოედავეს პრინციპით მოქმედებენ, როდესაც ღალატს ჩადიან საქართველოს ეროვნული ინტერესების წინაშე, ქვეყნის წინაშე ღალატს ჩადიან და ქვეყანა რუსეთში მიყავს, აი შემოტრიალდებიან ანალოგიურს გეტყვიან შენ. პირადად. აი მათ ენას ხო ძვალი არ აქვს ახლა. მე წინა ეთერში თქვენთან მქონდა ჩართვა და გითხარით ხო ის ადამიანები, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის წინა ხელისუფლების დროს ამ შემთხვევაში კანონებს იღებდნენ და მოწინავე პოზიციებზე იყვნენ და პარლამენტში იყვნენ და სხვადასხვა მაღალ პოლიტიკურ თანამდებობაზე იყვნენ, ისინი დღეს მოგიტრიალდებიან და ყველას გეტყვიან, რომ არა მე არ ყოფილა რომ შენ იყავი ხო გეტყვიან. და აქედან გამომდინარე თვითონ ახლა რაღაც აკრძალვის ნორმებზე მუშაობენ. აი ეს არის ყვარყვარიზმია ჩვეულებრივი ქვეყანაში, ყვარყვარიზმი მოყოს ქვეყანაში და ესეთი ადამიანები არიან ახლა წინ წამოწეულები, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ყველა კანონიერი კონსტიტუციური მეთოდით ბრძოლა უნდა შევწყვიტოთ. არავითარ შემთხვევაში ჩვენ უნდა ჩვენი პარტიის ლეროზიერი საქართველოს მთავარი ამოცანა არის პოლიტიკური ტყვეების თავისუფლება, ახალი საპარლამენტო არჩევნები. ამას ვამბობთ და ამისთვის ვიბრძვით ყველა კანონიერი და კონსტიტუციური დაშვებული მეთოდით. კი ბატონო, და ლევან, ასევე მინდა გკითხოთ, როგორც იურისტს მინდა დააგისვათ ეს შეკითხვა. დღეს კობახიძეს დაუსვეს კითხვა ოცნების ყოფილ მაღალჩინოსნებთან დაკავშირებით, გულისხმობ ღარიბაშვილი, ლილუაშვილი, ფარცხალაძის თავს, რაც ხდება, სავარაუდო კორუფცია, ასე შემდეგ, თუმცა ამ დრომდე არ გვეუბნებიან რა მუხლით მიმდინარეობს გამოძიება, საერთოდ გამოკითხეს თუ არა ეს ადამიანები, არ ვიცი, შეიძლება დაკავებულები არიან თუ არა, ესეც არ ვიცით. აი, თქვენ მინდა გკითხოთ ახლა როგორც იურისტს, აი სამართლებრივად რა ლოგიკური გაგრძელება შეიძლება ჰქონდეს ამ ამბავს, იმიტომ რომ რაღაცა ბუნდოვანება არის, თავად რასაც უნდა იმას გვაჩვენებენ, გვეუბნებიან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რასაც პასუხები სჭირდება საზოგადოებას, რაღაცა საიდუმლოდ ტოვებენ. აი როგორ შეიძლება აიხსნას სამართლებრივად ის რაც ხდება? პირველი კითხვას მინდა დავასრულო, როდესაც ჟურნალისტებზე იყო საუბარი და თქვენ კოლეგებზე და საუბრობენ, რომ ჟურნალისტები არ არიან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეგ ხო უბრალოდ წარმოუდგენელი ლამარი, მაგრამ მათგან არ უნდა გაგვიკვირდეს, ჩვენ გავიხსენოთ ნოემბრიდან მოყოლებული, სასიკვდილოდ გამეტებული, დასახიჩრებული ჟურნალისტები, თქვენი კოლეგები, მაკა გურამროგავა და ასე შემდეგ, რომელთა მიმართ თვითონაც ვერ გაურბოდნენ საუბარს, რომ უმძიმესი სისხლის სამართლის დანაშაული იყო. ხო, შეავსეს ეგრეთ წოდებული ფორმა ნომერი 1, შემოაგდეს თაროზე და ვინმე დამნაშავე არის დაკავებული. სამაგიეროდ ადამიანებს ახლა შემოუტრიალდნენ და პირბადის ქონის გამო დასდევენ. აი ეს არის, აი ეს უნდა დავენახოთ ჩვენ აი ამ ჭროში. ხო რაც შეეხება თქვენ კითხვას, მეორე კითხვას, როგორც იურისტი კი გიპასუხებთ, უბრალოდ სამართლების სახელმწიფოში აღწონოთ. ანუ აქედან გამომდინარე ლოგიკა სამართლებრივი ამოქმედებებში არაფერი არ არსებობს. ხო, გეთანხმებით. საუბრობენ რაღაცა შესაძლო დანაშაულზე, გამოძიების დაწყებაზე და გამოძიების დაწყების შესახებ, მაგრამ რა საფუძვლით დაიწყეს გამოძიება, რატომ დაიწყეს გამოძიება, რა მუხლებითაა დევნა დაწყებული და ასე შემდეგ. ბუნებრივია ხო საზოგადოებას როცა აცნობ ინფორმაციას, უნდა თქვა ამის შესახებ. აქედან გამომდინარე შემდგომი ქმედებები, რა იქნება, როგორ იქნება, როდესაც საერთოდ რეჟიმი არის სამართლებრივი სივრციდან გასული, ამის წინასწარმეტყველება და სამართლებრივი განჭვრეტა უბრალოდ შეუძლებელია და ამის შემიძლია გითხრათ რა. აი ეს არის და ეს. ხოლო ის რომ იმ ყოფილ მაღალჩინოსნებიდან აბსოლუტურ უმრავლესობაზე მე მარტო თქვენი ტელევიზიით მახსოვს, როდესაც სავარაუდო, არავის უდანაშაულობის პრეზუმპციას არ დავარღვევ, მაგრამ სავარაუდო კორუფციულ სქემებზე იყო საუბარი და როდესაც მიადგებოდნენ იმ უმრავლესობის წარმომადგენლებს, რომლებიც ახლა სხვა განცხადებებს აკეთებდნენ, პირდაპირ, აგრესიით და ამაყობდნენ ის ხალხი, რომ თავის გუნდში იყო და რას ქვია, რა კორუფციაზე და რა რამეზე გველაპარაკებითო, მაგრამ ახლა უკვე მე გადმოტრიალდნენ, ხო? ამ შემთხვევაში და სხვა მხარეს და სხვაგვარად საუბრობენ. ეს არის ამათი ამ შემთხვევაში ზნე, წესი და ჩვეულება, ამათთვის მთავარი არის არა პრინციპები და არა სამართლებრივი ნორმები ამ შემთხვევაში, არამედ მთავარი არის ის, რომ ემსახურონ რუსეთს, ემსახურონ ბატონს და თვითონ რაღაცა აი ამ საძაგელყოფაში რაღაცა ჭყალებში თბილი ადგილი მონახონ. აი ეს არის ამათთვის მთავარი სამართლებრივი უბრალოდ სამართალზე იურისტის შეფასებაზე რო ვისაუბროთ, ოდნავ მაინც გარემო უნდა იყოს, ოდნავ მაინც გარემო უნდა იყოს სამართლებრივი. ახლა მე წინა კითხვაზე როცა პასუხობდით, უბრალოდ როდესაც ადამიანებს პირბადის გამო დასდევენ და ახლა პოლიციის რესურსი, ადამიანური რესურსი იკარგება იმისათვის, რომ წარმოუდგენელ რაღაცას უყურებ,
ახალგაზრდა გოგონას, პოლიციის რაზმი შემოარტყამს ალყას, გვაჩვენე პირბადე გაქვთ თუ არა. არ ვიცი რა არის ტრაგიკული არის ეს თემა ჩვენი ქვეყნის უახლესი ისტორიისათვის და ეს მიმდინარე ყველაფერი, რომ აი პირბადის გამო, შემდეგ პირბადის როგორც დანაშაულის იარაღის ამოღება ხდება, შემდგომ დალუქვა ხდება ამ პირბადის და მე ამ პირბადის გამო სასამართლოში ადამიანის წარდგენა და ადმინისტრაციულ პატიმრობაში გაშვება, ხო? წადა თუ მეორეჯერ ანალოგიური გააკეთეს, თუმცა სისხლის სამართალს ციხეში უნდა გაუქმო, ხო? ეს არის უბრალოდ ახლა ბოლშევიზმი, ფაშიზმი, მეტყვი არაფერი არ არის. როდესაც გეუბნებიან, რომ ქვეყნიდან წადი, მოშორდი და არ გაჩერდა, იმიტომ რომ განსხვავებული აზრი გაქვს, უმცირესობიდან განსხვავებული აზრი გაქვს. ხო, ისინი უმცირესობაში არის, უბრალოდ ხელისუფლება მითვისებული და მიტაცებული. რომ უნდა წახვიდე ქვეყნიდან. მე ამ პირბადის გამო რო დაძდებენ ამ ადამიანებს, ამ ახალგაზრდებს, ჩვენი ქვეყნის მომავალს. ისინი ამით უქმნიან ყველანაირ წინაპირობას, რომ იქნებ წახვიდე, იქნებ მოშორდი ამ ქვეყანას და იქნებ წახვიდე ამ ქვეყნიდან. აი ეს არის ამათი ძირითადი ლოგიკა და ამათი ძირითადი მამოძრავებელი, იმიტომ რომ იციან რომ საქართველოს მოქალაქეებიდან მათ მხარდაჭერა არ აქვს. იციან რომ არჩევნები გააყალბეს. აქედან გამომდინარე მიიტაცეს ხელისუფლება. არიან რუსეთის წარმომადგენლები და მათ ზულთ ყველაფერი ქართული და მათ ზულთ საქართველოს და საქართველოს მოქალაქეები. მე სხვა ახსნას ამას ვერ უპოვი და ვერ მოუნახე. კი ბატონო და ლევან, ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ. ამ შემთხვევაში შეკითხვა მინდა დაგისვათ გიორგი გახარიას გუნდის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომ შევიდნენ საკანონმდებლო ორგანოში ოფიციალურად, ისინი ფორმალურად იყვნენ, მათ სიები არ ჩაუხსნიათ, იყვნენ ბოიკოტის რეჟიმში, მაგრამ ახლა უკვე ღიად ამბობენ, რომ უნდათ რაღაცა საპარლამენტო ცხოვრებაში მიიღონ მონაწილეობა. რა სიტყვით თქვენ აი ამ გადაწყვეტილებაზე, როგორ შეაფასებდით მათ ამ გადაწყვეტილებას, როგორც ყოფილი პარტნიორები, ესე ვიტყოდი, ვინაიდან თვითმმართველობის არჩევნებში თქვენ გქონდათ პარტნიორობა, ეს კარგად იცის საზოგადოება. პირველ რიგში მინდა გითხრათ ანუნა, რომ მე პასუხს ამ კითხვაზე გაგცემთ ისევ და ისევ ჩვენი ქმედებით და ჩვენს მიერ მიღებული ლელოძლიერი საქართველოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების. ჩვენ ერთ-ერთი პირველები ვიყავით, რომლებმაც სია ჩახსენით გაყალბებული არჩევნების შედეგად, ერთ-ერთი პირველები ვიყავით, რომლებმაც დავტოვეთ საპარლამენტო მანდატები ამ გაყალბებული არჩევნების შედეგად და მათ შორის მეც დავტოვე ეგრეთ წოდებული საპარლამენტო მანდატი და მივიღეთ, ვფიქრობ, სწორი და ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება. აქედან გამომდინარე, ეს არის ჩემი პასუხი, ჩვენ რაც სწორად მიგვაჩნდა, რაც მართებულად მიგვაჩნდა, ჩვენ ის გავაკეთეთ და ამ შემთხვევაში აი ესე მოვიქეცი და ესე ვაგზავნებთ ჩვენს პოლიტიკურ ბრძოლას რუსული რეჟიმის წინააღმდეგ. ეს შემიძლია გითხრათ. კი ბატონო, ამის მეტი არ გსურთ, ანუ მე მაინტერესებს იმ კონტექსტში, როგორ ფიქრობთ, რაღაც მათი მხრიდან ეს გადაწყვეტილება დააზიანებს თუ არა იმ პროცესს, აი იმ ბრძოლას, რომელშიც თქვენ იმყოფებით, აი ეს მაინტერესებს ლევან. აი მე ამასთან დაკავშირებით, ანუ უნდა გითხარით, ჩვენ რაც მიგვაჩნდა სწორად, რაც მიგვაჩნდა ჩვენი ქვეყნის მომავლისათვის უკეთესად, სწორად და სწორ გამოსავლად, ჩვენ ის გავაკეთეთ და ვიყავით ერთ-ერთი პირველები. ჩვენ განცხადებას დავწერეთ, ჩვენ ბოიკოტში არ ყოფილვართ, ბოიკოტი სხვა არის. ბოიკოტი არის, როდესაც ადამიანი და ადამიანთა ჯგუფი ამ შემთხვევაში პარლამენტში არ წერენ განცხადებას და არ გადიან პარლამენტიდან ამ შემთხვევაში არ იწყვეტენ უფლებამოსილებას, მაგრამ არიან ბოიკოტში, ეს არის პოლიტიკური ბრძოლის და პოლიტიკური მოღვაწეობის ერთ-ერთი ფორმა, მაგრამ ჩვენ განცხადებას დავწერეთ, უფლებამოსილებად შევიწყვიტეთ, სიების ჩახსენით ამ შემთხვევაში და მივიღეთ სწორი გადაწყვეტილება, რაც სწორად მიგვაჩნდა. აი ეს შემიძლია გითხრათ. კი ბატონო, მადლობა. მადლობა ლევან სამუშია. მადლობა თქვენ. გვერდებოდა და საუბრობდა დღის ამბების პირდაპირ ეთერში.